Wo ist er noch mit? Hortan egitrat zota ise tamploashi var me. Me gakhla vart fizikosi. Aris mes kho. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მე გახლავართ ფიზიკოსი. თუ პირდაპირ ვიტყვი მაშინ არ ჩავმართოთ კარგო თავისქებაში, მაგრამ ვინ შექმნა ლაზერი პროხოროვის მოსავლე, მასთან ავტორი სტატიებში. თქვენ მოგესალმებით, თუ ლაზერის შექმნელები არიან სამი ნობელის პრემიის ლაურეატი, ერთი ამერიკელი ტაუნსი, ორი რუსი, პასოვი და პროხოროვი. ალექსანდრე მიხალიჩი იყო ჩემი მასალებელი, რომელთანაც 10 წელი მუშაობდა მის ლაბორატორიაში. ეხა ძალიან ხაზგასმით მინდა ვთქვა, რომ აგრეთვე მოგესალმებით ტელეკომპანია დროის სახელითაც. და ბოლო 4 წელია უკვე ტელეწამყვანიც კი გავხდით და ცოტა უჩვეულოა ჩემთვის ეს ლექციური აღდგენა, რომ უნივერსიტეტში ვკითხულობდი ცოცხალ სისტემებში ოპტიკურ მოვლენებს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. მე გახლავართ ბატონ ომარ დემსაძის სახლო, ძალიან მეგობარი, მისი კოლეგა. ჩვენ ახლა ნახავთ ვიდეო კადრებსაც, შეიძლება დაგვარეთ არქივიდან ამოვიღე და დავამონტაჟე, ალბათ გაგიხარდებათ და ბევრ საინტერესო დეტალსაც მოგიყვებით, თუ რა არის ლაზერი, როგორ უნდა მიუდგეთ ამ, ასე იგი, მის გამოყენებას. პირველ რიგში ასაც ახლა ლუბამირსკის ლექციას უსმინდი ახლა მე. თქვენ დაგჭირდებათ აუცილებლად ძალიან დიდი პრაქტიკა და ტრენინგები ლაზერების გამოყენებისთვის. ეს არ არის ესეთი მარტივი გასაკეთებელი და თვითონ ეს პიროვნებაც ახლა ჩემს გამოსვლებს ძალიან ხშირად უსვამდა ხა, რომ არ შეიძლება გადაჭარბება, არ შეიძლება გარკვეული, ასე იგი, ერთ წუთზე მეტიო და ასე შემდეგ. ბევრ ნიუანსებს ახლა მის აღწერაში ამ აპარატების ალბათ იქნება ეს დოზირება, მაგრამ თქვენ უნდა მიეჩვიოთ ამას. მეგეულებით, როგორც პროფესიონალი ლაზერში, როგორც ერთ-ერთი ცნობილი ლაზერის შექმნელი, მაგალითად ერბიუმის ლაზერზე თქვენ ლაპარაკობთ, 84 წელში ჩამოყალიბდა ეს ლაზერი და სამი სტატია ჩემი თანაავტორობით არის მაგ ერბიუმის ლაზერზე. მურინა, პროხოროვი, მისი ავტორები არიან. მართალია, ეს არის კრისტალური ლაზერების ტიპი. ძირითადად ლაზერები, რაც გამოიყენება მედიცინაში, თავიდანვე ხაზს გაუსვამ, რომ ფიზიოთერაპიულზე თვითონაც ამბობდა კიდე კაი ლუბამირსკი იყო გამოსვლელი, ხო, რომ ფიზიოთერაპიული კუთხით ლაზერების გამოყენება საკმაოდ ცნობილების ფარგლებში და დიდი ესეთი გაუგებრობას იწვევს. ესე იგი, არ არის ეს ესე დახვეწილი, როგორც ზოგიერთი შეიძლება წარმოაჩენდეს. 60 თვილის სრული პასუხისმგებლობით ვაცხადებ, იმიტომ რომ მე მქონოდა კარგული სტატიები მედიცინაში უმართან ერთად, დაახლოებით 17 სტატიამდე გვაქვს, და არ ქონოდა ფიზიოთერაპიული აპარატი დანერგილი, გაგიგიათ ალბათ, პლაზმური თერაპია ქვია მას, პლაზმური დამსხივებლის გალბელი, მაშინ ამას ჩემთავზე ვერ ავიღებდი და ვერ ვიტყოდი. მიუხედავად იმისა, რომ თვითონ პროხოროვის სიტყვებსაც მოგიყვანთ, რომ რა საკეთებს ეს ლაზერი ფიზიოთერაპიაში, მე თვითონ არ ვიცი, მაგრამ ახალ უნდათ იყოს ეგრეო. მაგრამ აქვე ხას უზამ. ახლა დიდარი კლინიკური სურათი იყო თქვენ წილ წარმოჩენილი, ხო? ეს არის, ჩვენ წარანაკლები გვაქვს პლაზმოთერაპიაზე, აქ წარმოდგენილები არიან თვითონ პიროვნებები, გიორგი მენამდეს და მარინა ოქროპირძე, ეხლაც ხმარობს ამ აპარატს, თითქმის 100-მდე აპარატი იყო გამოსული და ყველა დაწესებულებაში სამედიცინოში ხმარობენ და მე შემიძლია გითხრათ, რომ პანაცეის დონემდეა აყვანილი ამის ეფექტი და ამის შემსრულებელი და თვითონ მისი ვის დამინასტურებს ამ ჩემ სიტყვებს დარბაშიც არიან. ნუ თქვენ არ ვიტყვი ახლა, არ დავასახელებ, მაგრამ ახლა რა შეიძლება ცოტათი ისტორიასაც, რომ იცოდეთ, ლაზერი არ არის ჩვეულებრივი სინათლე, მაგრამ ეს არის ელექტრომაგნიტური ველი, ასე ვთქვათ, და ბუნებაში მსგავსი რამ ადამიანის ჩარევის გარეშე არ არსებობს და არც ყოფილა. მომავალშიც ახლა როგორ იქნება, ესეც სხვა თემაა, ხომ? იგი განსხვავდება ლაზერი, ესე იგი, თავისი არცით განსხვავდება, ესეთი გამოთქმაც არსებობს, რომ თუ სადმე, მართალია ეს არასწორია, არავითარ უცხო პლანეტელები და სხვა ცივილიზაცია არ არსებობს, როგორც მინდა გაბრიელი ბერი გვეუბნება ჩვენთან, მართლმადებლებისთვის ეს მიუღებელია, მაგრამ აღსაქმელად რაღაცა პროცესისთვის შეიძლება ეს თქმა გამოვიყენოთ, თუ სადმე თქვენ
ნახავთ galaktikashi ro artsebs lazerulis khivi ase ik artsebs goneba da goniari artsebebia khom rato imito rom rogorts shekmeli iqo samqaro mzgavsi gamotskhvebi tsqaro charebis garashe ararsebs am lazers qoltvis chirdeba khelonuri chareba khelonuri aghznebi nakachkas ezakhian an excitations aghznebi tsqaroebi da misi klassifikatsias ratche ekheba ekhla ყველაზე მარტივი ფორმებს თქვენ ხმარობთ. ეს არის დიოდური ლაზერები, რომელიც უბრალო აკუმულატორებიდან დენიდან იკვებება. მაგრამ ერბიუმის ლაზერი მართალია დენიდან იკვებება, მაგრამ ის ითხოვს წყლიდგაციებას, ითხოვს უფრო მეტ ენერგეტიკას და იმით უმღერს ასეთი ძვირი დიოდურ ლაზერებთან შედარებით, ხო? მე ვეცდები რა ვარ, უფრო ხა დაახლოებით ერთი კვირა რაც ვემზადებოდი თქვენთან მოსასწრებლად და უფრო მიზანშეცვლილი იქნება თქვენი დასმული კითხვებიდან პასუხის გაცემა. მაგრამ თვითონ ლომამარსკის აინშტაინი აჩვენა და ახსენა, რომ ის იყო პირველი ლაზერის, ასე ვთქვათ, იდეის სული ჩამქრალი. სიმართლეს შესაძლებელი აბსოლუტურად 56 წელს შეიქმნა პირველი ლაზერი, ამიაკის ლაზერი და ერქვა არა ლაზერი, არამედ მაზერი. ეს სიტყვები laser ინგლისურად იშიფრება როგორც light amplification by stimulated emission of radiation, micro ვეივი იყო პირველად მაზერი, იმიტომ რომ ის სხვა დიაპაზონში იყო. და ერთ ძალიან საინტერესო პასაჟსაც მოგიყვანთ მე, იქიდან იმ გამომდინარე, რომ ლაზერს აქვს სამი თვისება, ეს არის მონოქრომატულობა, კოჰერენტულობა და მიმართულება. მონოქრომატულობა თვითონ სიტყვა ნიშნავს, რომ ესე იგი მკაცრად განსაზღვრული ფერი. ხო? ფერები კიდე ეს არის ჩვენ სამყაროში ხილული დიაპაზონი, ძალიან პატარა უბანი. ვერც კი წარმოიდგენთ ელექტრომაგნიტური ოკეანე, რაც წარმოადგენს ფიზიკის ენაზე, არ მინდა ხა დუალებით ვილაპარაკობ ნელ მატერიაზე, მაგრამ ფიზიკის ენაზე ეს არის უზარმაზარი ამოუწორო უსასრულო სიხშირეები და ფერები, რომლებსაც ჩვენ როგორ ვერ ვხედავთ. აი დიოდური ლაზერები, რომელიც 8 ნანომეტრი იყო 950, ეს უხილავია. თვალისთვის უხილავი, მაგრამ რეალურად ის არსებობს და ესე იგი თვალით რომ ვერ აღვქვამთ, ეს იმას ამნიშნავს, რომ ის არ არსებობს, ხო? ლაზერის სხივი, აი მაგალითად წვარე ლაზერის დემონსტრაციას შეიძლება თქვენთვის ამოვიღეთ, ასე წითელიც ერთ გამოსვლას ჰქონდათ. ეხლა ისო ჩვენ რომ მიუშვათ მაგალითად და ბინოკლით შევხედოთ, ანზაზეც კი გამიკეთებია, სატელევიზიო ანზაზე და დამინახია ეს მართალია ფართოდება. აი სხივი, რასაც ახლა თქვენ ხედავთ, ხომ? რაც უფრო შორს გადის, უფრო ფართოდება. ეს არის მიმართულება მისი და მედიცინაში ამის გამოყენების კუთხით დახლომანძილებს სპეციალურად შლიან, რომ განაბნიონ და პათოლოგიურ კერაზე უფრო მეტად დაასხივონ. ასე ვთქვათ, მეტი ზემოქმედება მოახდინონ. და ეს როცა ფიზიოთერაპიაზე ლაპარაკი. მაგრამ ქირურგიის კუთხით ყოველთვის გამოიყენებენ ოპტიკურ ბოჭკოვან ესე ვალაკნოს ეძახიან, რასაც გადამტანი არის ტალღამტარს ეძახიან ამ ლაზერებს. თქვენ ხელი უნდა აუცილებლად გაივარჯიშოთ. აი ეს ის მომენტსაც დავაკვირდი, როცა კარიაზე იყო ნათქვამი, თვითონ ფესვის, ხა მე არ ვარ ამაში სპეციალისტი, მაგრამ ფიზიკოსები სხვანაირი ხალხი ვარ და უფრო სწრაფად ვთვისებთ ამ ყველაფერს და ფესვის მიმართულებასაც კი მნიშვნელობა აქვს, რომ ხელი მიაჩვიოთ, რომ კარგად ჩახვიდე ჩინით, ხომ? ესეც ხა ერთ-ერთი დეტალია, რომ გამოცდილებაზე რახან გითხარით, გაფრთხილდით ამ იმის გამოყენებაზე, ხა რატომ რო არ ყოფილიყო ის ალტერნატიული ფიზიოთერაპიული აპარატი, რაც მე დაუმარს 10 წლის კლინიკური სურათი გვაქვს, მაშინ მე ამას ჩემთანზე არ ავიღებდი და არც გამოდოლ ალის დამთავრდებოდი ამ პროცესზე, რომ მოსულიყავი თქვენთან. მაგრამ არ დარჩა საქართველოში, ჩვენ საქართველოში იყო ძალიან ძლიერი ლაზერული სკოლა, ბატონ მერაბ ჯიბლაძის და ცნობილი აკადემიკოსი თენგიზ სანაძის, ასე იგი დაფუძნებული კვანტური რადიოფიზიკის უნივერსიტეტში და 2005 წლის მერე საერთოდ მოსპეს ფიზიკის ფაკულტეტი. ეს ჩვენთვის ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს პროცესი. ხო და ეს ლაბორატორია ჩვენ არამარტო ახლა თვითონ გვიყვებიან და თითქოს გონიათ რომ არ უესმის ეს ყველაფერი, ძალიან ცოტანი დარჩით, მაგრამ წარმოიდგინეთ დიოდური ლაზერები არის ძალიან ადვილი გასაკეთებელი, თუნდაც მისი სერიული წარმოება და ეს ელემენტარული რაღაცაა. ეს დიოდური ლაზერია, წარმოიდგინეთ ორი ბატარეა ეკრანში და აქტიური ელემენტი, წარმოიდგინეთ იმას უკეთებენ კონსტრუქციას რაღაცა. მე ხა ამ საერთო გელაპარაკებით მე თქვენ არ მინდა რომ ცოტა აკადემიურ ჩარჩოებს გავცდე, მაგრამ მე გიყვებით რეალობას, გიყვებით გულით, როგორც მართლმადებელი ქრისტიანი მამაგაბრიელი სულიერი შვილი და როგორც პროფესიონალი ამ კუთხით, ხომ? ცოტა სიფრთხილეთ მართებთ თერაპიული კუთხით მის გამოყენებით, მაგრამ ქირურგიაში გამოცდილება, გამოცდილება და ხელი, ეს კარგად დაიმახსოვრეთ, არ მინდა რომ დაგმოძღოთ, მაგრამ მე თვითონ ჩემი ხელით მაქვს უნივერსიტეტში გაკეთებული.
ლაზერი ცალკე კიდე და ვარეთ ერთი შემქმნელი ამ ლაზერის არის პროხორომა ხელი მომიწერა სტატიაში და ნობელიატის თანავადორები ვართ მარტო მე რა ჯიბლაძე და მე საქართველოში მე მგონი ვერ იპოვით პიროვნებას რომელსაც შეეძლო ნობელის პრემიის ლაურეატთან იყოს სტატიაში ვყოფი ხო აქედან გამომდინარე თავისუფლება მოსვაზრებო ლაზერებზე ვილაპარაკო ასეთ კაცრად სამედიცინო კუთხით აი იგი პროხორო სიტყვები გაიხსენა თუ უნდათ და რა ვქნაო ეხლა ერთ კიდე ერთ მომენტს გავიხსენებ მე როდესაც პატენტზე ვაპატენტებდით მე ნომარს გვაქვს ორი პატენტი ჩიქრო ნერვოზული ანთებითი პროცესების კურნალობის ხერხი და პათოლოგიური პროცესების კურნალობის ხერხი პლაზმური თერაპია მირაგავს ომარი ცხოვრებული უდიდესი პიროვნება იყო ერთ ფაქსას გეტყვით მამა გაბრიელთან მისი სტუდენტები ჩავიდნენ და ეშინოდათ ნიშნების მიღება ხო და შესულები არ იყვნენ მამა გაბრიელი რა თქმა უნდა დოიცეს დროის და სივრცის პრობლემა იყო ჩემ გარაცებში მე სულ მამა გაბრიელზე ლაპარაკობ თუ ვისაც ნანახი აქვს და შესვლაც ვერ მოასწრეს როდესაც მიიღეს პასუხი შეიძლება ნუ ნერვიულობ წადითო და მაკაცის ხელიდან ჯერ არაკაცური არ გაკეთებულა ყველა ხუთიანებს მიიღებ თვალავ იმიტომ დავთანხმდი მე იმიტომ იყო რომ ომარმა დამაძალა დამეცვა დისერტაცია ფაქტურად წარმოედგინეთ რომ არ შეიძლება რომ შენს თან სპეციალისტი არ იყოს ხარისხის გარეშეო და როდესაც ომარმა დამირეკა მითხრა რომ წარმოიდგინე გეო რომ პატენტს არ გვაძლევენო პათოლოგიური ესე იგი ჩვენი აპარატი ყველაფერს კურნალობს ფიზიოთერაპიული აპარატია მაგრამ თავიდან იყო სკალპელი წარმოიდგინე ესეა ასეც ქვია მიკროპლაზმატიკ სკალპერ ირიტირეიტორ ანუ სკალპელი დამსხივებელი ხო ამოტრგონიათ ხა რაღაცა არ გესმის არ არის ეგრე ძალიან კარგად გესმის ყველაფერი და ეხა რასაც უსმინე მარტო ქირურგიაზე ლაპარაკობდა მაგრამ დაიწყეს როგორც ფიზიოთერაპიული რეკლამა ხო აი ისრაელის ში გამოშებულოდა. ნუ მე არ მესმის პირდაპირ გითხათ რომ ლუიზა მარსაგიშვილთან ერთად სემინარები გვაქვს ჩატარებული, გეიცნობდით ალბათ ამ ხალხს. ხო გაგიგიათ ხო? მანაც მას პლაზმა ჰქონდა და იმ სემინარებში სერიოზული გამათი მქონდა, რომ როდესაც სტატიებს კითხულობდი, მაგალითად გულზე მოქმედება კოჰერენტული გამოსხივება, ეს გამოხდება ეს ეფექტი ამ დროს, რო ჩაუკვირდეთ ფიზიკას, ხო კოჰერენტული გამოსხივება რა არის, იცით? ჩემო ძფასო ხალხო, აი წარმოიდგინეთ ახლა რომ მივა პოლი რომ მივასხევთ ამას დავინახავთ სხივს ხო როგორც ხეთ თქვენ სხვა ხედავთ არა ეხა მე ხელზე მივანათებ ამას და აი ამ წერტილში რომელიღა წერტილში გავზომო პარამეტრებს ხო რაღაცა დროის მერე ისევ გავზომო კიდე რაღაცა დროის მერე ისევ თუ ამ დროის განმავლობაში პარამეტრები ერთი და იგივე იქნება ამას ხედავთ დროითი კოჰერენტულობა ანუ არ ეცვლება როდესაც მანძილებში გავზომა ამ ადგილას მე შემდეგ ადგილას ხო მე თვითონ ვიხოთ იმისა რომ იზრდება მისი დიამეტრი განშლადობა მეტია ხო არსებობს გელიუმნიონის ალზე ძალიან წვრილი ლაზერია გულიკო ჩაფიძე იყენებდა ამას ხო გულის სიმაში და ესეც ცდომილების პარალელშია ფიზიოთერაპია არასოდეს არავის ვერ დამთკაც კოჰერენტულობა არის მხოლოდ მისი მახასიათებელი თორე არავით არის ესე იგი მექანიზმი არასოდეს კოჰერენტული იწვევს მისი შეჭუპების მოხსნას ან რაიმე სხვა ეფექტს ეს არის აბსოლუტური ბლეფი. ლაზერი მუშაობს თვითონაც ახსენეს მხოლოდ გაცხელების რეჟიმში. ეს არის სინათლე, სინათლის კვანტები შეიძლება ესე იგი უჯრედის ფიცოთ პლაზმით ან მელანომით ან სისხლით. ახლა გაჩვენებთ თქვენ გრაფიკებს, გაჩვენებთ რატოა ესეთი სიმკაცრე ამ კუთხით ფიზიოთერაპიაში ლაზერი არის ბლეფი, ჩემი გაგებით ამ ეტაპზე. თორე ეს არის ჩვეულებრივი სინათლე, მე რო ავიღო კვარცის ლამპაც ხო, ნუ ახლა თქვენ შეიძლება გაგეცნოთ, მაგრამ 20%-ის პარალელს არ ცდება ცდომილება ეფექტის ფიზიოთერაპიაში, ხო? აი, ბუნებაში არ არსებობს ორგანიზმი, ცოცხალი ორგანიზმი, რომელიც ორიენტირებული იქნება რაზერულ ზემოქმედებაზე. მაგრამ ზეზე ორიენტირებული არის. შტატკის სპექტრები ყველა ფიზიოლოგიური, ასე იგი ლიმფური წარმონაქმნები იქნება მელანომა, კანი და ასე შემდეგ, რაც ახლა ჩემი განსახედა მესმის მე ძალიანად იმეორებს მზის გამოსხივების სპექტს. ამ გრაფიკებს ახლა გაჩვენებთ. ისეა აწყობილი ადამიანის ორგანიზმი, რომ აი სოლარიუმი გაგიათ თუ ზეზე როცა მიდიხარ და ისვენებთ, ზუსტად ეს ეფექტი ხდება. შიშველი სხეული იღებს გამოსხივებას და აი ეს ხდება ფიზიოთერაპიული ზემოქმედება. და თქვენ წარმოიდგინეთ, მე და ომარი ამ აპარატს ვეძახთ, ესეც იგივე პლაზმა ზუსტად იმეორებს მზის გამოსხივებას, პლაზმა და სელექციურად აძლევს უნარს ორგანიზმს ამოერჩიოს რაც ჭირდება მას 0.2 მიკრონიდან და იფილტრება თან ეს 0.2 მიკრონი და იწება ულტრაფიოლეტის სახიფათოა ორგანიზმის 22 მიკრონამდე არის გამოსხივება. UHS-საც მოიცავს და ყველა იმ სასარგებლოს რაც საჭიროა. ლაზერი კიდე წარმოიდგინეთ თქვენ როგორი
ადგილი უკავია ამ მზის სპექტრში, ესე გითქვა, რომ აიღოთ მაგალითად 100 მეტრის დიამეტრის რაღაცა ზონა, ხომ? და მიკრონში დაასხიოთ, მიკროზონა აიღოთ. აი აქ მზის ლაზერი. და როცა ცვლით თალხის სიგრძეს, ზუსტად აი მხელა სპექტთან შედარებით, როგორ გაიგებთ ახლა არ ვერც არამდენ, მაგრამ კიდევ მეორე მომენტი არის, ესე იგი, ლაზერი ზემოქმედებას აკეთებს მხოლოდ ფოტონების შტატქმით. იმიტომაც ისინიათ, რომ ბევრი არ დაასხიოთ, დოზას არ გადააჭარბოთ. მე რომ გამოიწოს, ნეკროს გამოიწოს, სკალპელის რეჟიმში მისი შეშუპება, აი ჩვენ ნარეზებიც კი ქონია მონოგრაფიები მახსოვს, ახლა 10 წლის წინანდელ კლინიკურ მასალას აღვიდგენ და გიყვებით, ყოველთვის ძალიან ცუდი შეხორცების მომენტია. აქაც დაუკვირდი შეხორცების დროებს. ერთი თვე, ორი თვე. იყო რაღაც სურათები, რომელსაც აი 14 დღით ადრეო მაგალითად იგივე იყო, რაც ერთითვის მე რო არ იყო ეგრე. მე რე ახაჩუნა სისხლის ამონანთხევი და იქ იყო, ესე იგი, ბაქტერიციდული ფლორა, ხომ? მაინც იყო ნარჩენი, კი კოლონიები აღარ იყო, სწორად დავინახე, მაგრამ ნარჩენები იყო პატარა სეგმენტებად. და თქვენ გნახავთ ახლა გრაფიკს პლაზმური დასხევების შემდეგ მილიარდი მიკრობიდან პირველივე სეანსზე ესე საერთოდ 100 მიკრობიც აღარ არის ცოცხალი, რა თქმა უნდა, თო ეს სასარგებლოც მათ შორის. ეხლა იყო ბიომასტიმულირებელზე ლაპარაკი კიდე, რომ ბიოსტიმულაციაო, ნუ ეს სწორი შენიშვნა იყო აბსოლუტურად, რომ ყველაფერი შეიძლება დაარქვა ბიოსტიმულაციას. მაგრამ როდესაც ლაპარაკობთ ლაზერზე, ხომ, ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, ბიოსტიმულაცია უწოდოთ ჩვეულებრივ სინათლეს. მე შემილი ავიღო ახლა ლამპა, არა ლაზერი, არა კოჰერენტული, არა მიმართული, არა ერთი ფერის, არა ჩვეულებრივი ლამპა ავიღო, ლინზა დაუყენო და ზუსტად იგით ისეთვე პრარეზებს გაგიკეთებთ, როგორც ლაზერი აკეთებს. მაგრამ მიდგომის კუთხით, ხო, ახლა ლინზით, მაგრამ ისე ოპტიკა უნდა მიუყვანო ამას, ხომ, ისე რაღაცა გადავაკეთო და ტექნოლოგია. ლაზერი არის ძალიან მოხერხებული ინსტრუმენტი გარკვეულ ღრმა ადგილებში შესაღწევად. მაგალითად თვალში, ქირურგიაში არის უნიკალური რამ. თვალში რასაც აკეთებს, ესეც ფიზიკა ამისაში მდგომარეობს, ისეთ რომ თალღის სიგრძის დონეზე 15 წუთში ხდება კორექცია მხედველობის. ეს არის რატომ ცო თალღის სიგრძე რა არის, ისეთ ფერი ფერს განსაზღვრავს თალღის სიგრძე. ესე იგი, სიხშირე პარამეტრი სინათლის სახასიათებს ყველა ფერს. აი რასაც ახლა ლამპუჩკიდან უყურებთ თქვენ, ან რასაც თუნდაც ლაზერიდან, ესე იგი, თალღის სიგრძე და სიხშირე ერთი და იგივე შეტრიალებული რამ არის, მათი ნამრავლი სადაც ჩქარის ტოლია, ხომ? და ეს განსაზღვრავს ფერს. და როდესაც თალღის სიგრძე არის, აი რო აიღოთ სინუსოი და მათ შორის მანძილი სიგრძე. და ეს არის მიკრონების დონეზე, და როდესაც მიკრონების დონეზე შეიძლება დააფოკუსირო ლაზერული სხივი, ის გაძლევს დაუზიანებლად გარკვეულ გარემოში, ესე იგი, ზემოქმედების უნარს. ხო ხვდებით ის თქმა მინდა? აი ეს ხდება თვალში. ხო ხვდებით არა? და ეხლა მე რასაც უყურებ, როცა ჭრიდა ფილმები იყო თუ ფილაპროდუქტი, თუ აღარ ვიცი რა ქვია ახლა, 1000 რაღაცა თუ მათ შუალედური რაღაც დავარქვიო, თქვა. წარმოიდგინეთ, თუ როგორი ნეკროზული ეფექტი ჰქონდა, ხო, მომწვარე იყო. ხო, ახლა, ნუ, ჩემი თვალისთვისაც კი ის იყო, მაგრამ თქვენ სკალპელის რეჟიმში რომ ნახოთ, ყველაზე კაი პრარეზი აქვს ჩვეულებრივ დანას. ესე ცნობილი ამბავია. და ნაციბურსაც კარგს იკეთებს. მაგრამ კოაგულაციას ვერ აკეთებს. კოაგულაციის ფორმაც ლაზერზე ვერ გააჩერებ. აი რა არის ყველაზე სახიფათო? ამით მეც ვერ გეტყვით, რომ ის წავა და ყველგან შეძრება, ხომ? და რატო იყენებდა ცემენტს, რატო იყენებდა, რომ არ გაუშვას გვერდზე და უშვას, რომ ამოავსოს ფორები. აი ეს არის მზის გამოსხების სპექტრი, გადავთ. აი სხვათილი რაც არის რა. და ნებისმიერ აი თვითონ გაზური ლაზერები, ხო? ჰელიუმ-ნეონის გარდა შეიძლება გამოხდეს მიახცეთ, მაგრამ აი ამ სპიჩკებს ნუ აქცევთ ყველაფერს, რომ მოვლებს მიახცეთ, საშუალო მოვლებს. თითქმის ყველა გაზური პლაზმური წყარო იმეორებს ერთი და იგივე სპექტს. ეხლა ნახეთ. აი ეს არის უკვე ცოცხალი ორგანიზმის შტატქმის სპექტრები. თუმცა როცა ფიზიოთერაპიზმზე მის ლაპარაკი, ქირურგიაზე არ ლაპარაკობდი, რომ იქ ხდება საშინელი ჩარევა და იქ ინგრევა უჯრედი. პირდაპირ იჭრება, ასე იგი, ხდება ფოტოეფექტი, ასე ვთქვათ. სტრუქტურა იღება კიდე ლაზერით, როცა ჭრით რამეს. თუმცა ეს არის მარტივი ფიზიკა. ანუ თვითონ მექანიზმი ჭრის ცოტა სხვანაირი, ამიტომ ბევრჯერ ჩათავს ყანს, ცხელდება, იმიტომ აცუდი ნაციბური მერე და ბოლოს ირღვევა სტრუქტურა, ატომარული, მოლეკულური თუ ასე შემდეგ. ხო ხვდებით ის გამინდა? და პლაზმის დროს ეგრე თლათ არ არის, აი ან სკალპელის დროსაც ეგრე თლათ არ არის, უფრო შერჩეულად ხდება ეს, მარტივად ხდება ესეთი.
ეხლა აქ არის კანის თლიანი სტატუსი, მისი შემადგენელი, კანის შემადგენელი მთელი სპეციფიკი რაღაც კომპონენტები, რაც არის ხმე ბოლომდე შეიძლება მელანომა იქნება, პიგმენტარული რაღაცა შრეებია, ლიმფათო ასე შემდეგ, ხო? წარმოიდგინეთ, აი ეს არის ტალღის სიგრძეები, თქვენი ლაზერები დიოდური სანაც აქ არის და ზუსტად იმეორებს მზის გამოსხივების სპექტს. აი დააკვირდით ამ მომენტს. მარტივი არგუმენტია, უამრავი არგუმენტი კიდე შემიძლია, მაგრამ ესეც საკმარისია ფიზიოთერაპიული ეფექტზე, რომ ვილაპარაკოთ. რატომ? ეს არ არის, ხო შეიძლება ყოფილიყო მოვლები არა ასე დაწყებული და მისული მის გამოსხივების სპექტრის ასე იგი მსგავსად, არამედ სადაც აქედან დაწყებული ჩამოსული ესე ანტეხილი, ხო? არ არის ეგრე. იმეორებს. ესე იგი, ბუნებაში აწყობილია ცოცხალი ორგანიზმები ისე, რომ მზესთან იყოს კორელაციაში. ტერმინი კორელაცია ნიშნავს, რომ თან დოზის მიხედვითაც კი იმდენი სხივდება აი ეს ტალღის სიგრძე, რამდენი სტატიკური კომპეტენციაც აქვს რომელიღაც კანს. თვით რა ხდება. და ჩვენ შემთხვევით მივედით იქამდე, ეხლა უყურეთ. აი ეს ეფექტი უდევს ფიზიოთერაპიას ნებისმიერს, მათ შორის UHS-ს. მაგრამ UHS არის ისე დიაპაზონში, ეხლა რო იცოდეთ, წარმოდგენა რო ქონდეთ თუ ფიზიოთერაპიზე ლაპარაკი და თუნდაც ლაზერებზე და სინათლეზე, ეს არის ультраფიოლეტური ველელებ, ტალღის სიგრძე მიკრომეტრები ან ასე შემდეგ, ხო? შეგვიძლია გადაიყვანოთ ერთი მომენტში ან სიხშირულად ნიუტი იანგარჩოთ. ეს არის ტალღის სიგრძეები. 400-ის ქვემოთ არის ультра ისფერი და ლუჩევება ალეს რო იცოდეს და საშინელება. ამას თვითონ რეგულაციას აკეთებს ატმოსფერო. ესე იგი, ოზონის შერზე რო არის ლაპარაკი, სწორედ მაღაზია, ესეც გარკვეულწილად ბლეფია, იმიტომ რომ არავითარ ოზონის დიდი ხვრელები არ არის, მაინც ივსება ის ხვრელები, ნუ ყურადღების გადასატანად. რატოაცა ლურჯი, იმიტომ რომ ლურჯი სინათლე ირეკლება და არ მოდის ჩვენამდე, დანარჩენი მოდის სკვაზნოე, ასე ვთქვათ. ეს იწყება 400 აი სადღაც აეკიდან. 7-ზე თავდება და მე პრაციტელი მიდის, ხო? RPV-ის ლაზერი რატოა ეფექტური? აი სტომატოლოგების თვალწინამდებში ის არის 2.94 მიკრომეტრი ტალღის სიგრძე. ეს არის წყლის H2O-ს თანთქმის ძალიან ღრმა სპექტრი, ზუსტად მაგით უნდა დაინერგა, თორე სხვა გამოყენება მაგას არ ქონდა. მაგრამ RPV-ს და კარგი არის აი კარიესების და რაღაც ზემოქმედების იმპულსურად ურტყამს და იმაშობა რა. ხო ხდებით, ესე ისევ ზუსტად იმიტომ რომ წყალია მასში და წარმოიდგინეთ რომ ადამიანი წყალია, 80% კოლაგენი არის წყალი. ხო ხდებით, ახლა წარმოიდგინეთ როდესაც თქვენ ასხივებს სინათლეს რამოო ფიზიოთერაპულად რო დოზა გადააჭარბოთ რა, გაცხელდება წყალი, ადუღდება და დათუთქავს შიგნით უჯრაში ყველაფერს და ანგრევს. ხო მივიხვდით რა, ახლა თუ გამომდის ეს იმდონეზე რა დონეზე თქვენთვის მინდოდა, ხო? ახლა ბაქტერიოციდულ ეფექტზე იყო კიდე სერიოზული საუბარი. არ არსებობს ბაქტერიოციდული და ანტისეპტიკური ეფექტი. არ არსებობს რაიმე ტალღის სიგრძე ეს ლაზერმა რომ გამიკეთოს მე ისეთი ბაქტერიოციდული და თუნდაც ანალგეტიკური ეფექტი, რასაც იძლევა პლაზმა. ეხლა წარმოიდგინეთ, რომ იგივე პლაზმა არგონი, ის აპარატი, რომელსაც გაჩვენებთ, ეხლა ეს გრაფიკს შეხედეთ. ეს ყველაფერი მონოგრაფიიდან არის აღებული. შეხედეთ. მოდი შეთ ეს ლეიკოციტა რაოდენობა, ხო, ესეც ძალიან საინტერესოა. ლეიკოციტების დანიშნულება რაში მდგომარეობს? რომ როდესაც პათოლოგიური კერა არის, ხომ როგორც ფიზიკოსი ისე გიხსნით ამას, თუ სწორია შემისწორეთ, ხო, არა ვარ დაცულობრივ სწორად უძახი, მაგრამ ბევრ პროფესორთან აკადემიკოსთან გავლილი მაქვს ეს თემა, ხო? როდესაც პათოლოგიური კერა წარმოიქმნება ნეკროზია თუ ბაქტერიებისა და ვირუსებია თუ რაღაცა, ლეიკოციტები ჭარბად მოდიან ორგანიზმის იმუნური სისტემით, აყრის ამ ლეიკოციტებს და შთანთქოს ეს და მოსპოს. შეხედეთ, ახლა რა ხდება, ერთი რეგიონი რაოდენობა იწყება ლეიკოციტების. სტარტაპი არის მდგომარეობა, ხო? და ტრადიციული მეთოდით კურნალობა. პლაზმური ნაკადის პირველი დღეს ლეიკოციტები საერთოდ არ მოდიან. რა ხდება? რატომ? და შემდეგ გრაფიკი მაგას კეთვით ახლა. მიკრობთა რაოდენობა 1 გრამ ქსოვილში, ეს უკვე ქირურგია, სეფსისში გაკეთებული რა არქო ცნობილი ზიადისტი გაცილა იყო აკადემიკოსი მის ხელში. ეხლა წაყენია ეს აპარატი იქ. რა ვარია ეს კაცი არ ბაჭორიშვილი ვახტანგი, ხო? მაბადიეთ რა. ძალიან დიდი პიროვნება იყო და ეს არის მის ხელში აკეთებული გრაფიკი. ძველი 90-იან წლები. წარმოიდგინეთ რომ აი სტარტაპი როგორ იწყება, მეკრო თა რაოდენობა, ესე იგი მილიარდზე მეტი 100 მილიარდი ბაქტერია, კარგი ცუდიც, ხო? შეხედეთ. ან ანტისეპტიკური საშუალებებით რაღაც ხდება, ჩამოვიდა. ნუ დაახლოებით 100,000-მდე და აქ რამდენი 100 ბაქტერიაც არ დარჩა. რა შეჭირდება ლეიკოციტების ორგანიზმს, როდესაც რაღაც ხდება?
ბაქტერიები აღარ არის, მით უმეტეს ვირუსები, ვირუსაც პირდაპირ. ეხლა რაშია საქმე, იცით რომ კარგად მინდა ხაზგასმით თქვა, რომ ეს არის სინათლე და მეტი არაფერი. მაგრამ არსებობს ფიზიოთერაპიის უამრავი საშუალება. ჟანგადოთერაპია, გელიოთერაპია, თერმოთერაპია, ხო? აი პლაზმაში თქვენ წარმოიდგინოთ ოთხივე ეყრის თავს. და როდესაც ვლაპარაკობ ფიზიოთერაპიაზე, ესე იგი რა ხდება ეხლა უყურეთ, ოზონი ვახსენე და მე საღარში გაწყენთ ეხლა თავს. თვითონ პლაზმა ნებისმიერი სვარქის აპარატიც რო აიღოთ, ეს სვარქის აპარატია საკმეთი კი არაფერი. უბრალოდ ისეა შერჩეული დოზები, ისეა შერჩეული ეს რაღაც ენერგეტიკა, რო არ წვავს. და 7-12 სანტიმეტრიდან ხდება დასხივება პათოლოგიური კერის და კერის გაზდა დასატკების ცვლით და ისე კი არა, რომ აი დოზები ცვალო და რაღაცა ვოლტაჟი უცვალოდ. უბრალო ხელის მოძრაობით ხდება რეგულირება. შეიძლება პათოლოგიური კერა მე მქონდეს ერთი 10 სანტიმეტრი დიამეტრის, ხო? ხა კბილში უფრო ადვილია. თქვენ ნახავთ ვიდეოზე სურათებს, ეხაც ლალიხისელის პაციენტები მაქვს მოყვანილი, რომ გაღებულ იმაში არეალში ხახაში ვასხივებთ ამას, არაფერს არ ვაკეთებთ. და პირველივე სეანსთან შედეგია. ილაგებება აბსოლუტურად ყველანაირი, რა ქვია მას, სტომატიდები, ხო, აბსოლუტურად შეკვა ნეკროზულში თუ რაღაც გადის, ხომ, აი მომენტალური ესა შედეგია. აი ამ გრაფიკით ხო ხვდებით რატომაც. რაღა ლაპარაკია მიკროციркуლაციის აღდგენაზე, რეგენერაციაზეო. Ну, этот автоматурат хтива, потому что и селекцируда тазлевс, ყველა იმ სახის ელექტრომაგნიტურ ველს, რაც ჭირდება ორგანიზმს. მიხვდით? თვითონ ორგანიზმი ირჩევს ამას და არც იწება, არც იტუტკება. და თვითონ შტანთქავს და რაღაც სელექციურად გადააგდებს, რასაც იღებულობს. მიხვდით, ეს შემთხვევით არის დანახული ჩვენ მიერ, თორემ ჩვენ კი არ გავგვი ჩვენ აღმოხსენით ეს და გავაკეთეთ უბრალოდ და დავნერგეთ და როდესაც საპატენტოში მივედი რომარმარო დამირეკარო არ გვიპატენტებინო პლაზმოთერაპიას. დაახვდა პროხოროვის პატენტი. ჩემ ასალობლის. რაშია საქმე? რაში ყოფილა საქმე და ძალიან ნიშანდობლივი ისტორია ეს, რომ მან აიღო ლაზერი, CO2 ლაზერი, გაზური, რომელსაც ერთ-ერთი უძლიერესი პარამეტრები აქვს თავისი სიმძლავრით, იმან შეუძლია აი რო იძახენ გახრეტოსო, ხო, ესეთი დონის რკინას და ნებისმიერ პათოლოგიურ კორნალოზას კერაზე მოიტანდა აფოკუსირებდა სადღაც მაგალითად პათოლოგიურ კერის ან ადამიანის ორგანიზმთან ახლოს ჰაერს, იმ ჰაერს წარმოქმნიდა პლაზმას, ანუ იონიზაციას უკეთებდა. პლაზმა რა არის? პლაზმა არის ესე იგი იონიზირებული გარემო ნებისმიერი და რეკომენდაცია დიდხანს არ ცოცხლობს თუ არ შეინარჩუნე მუდმივად ეს პროცესი. და ლაზერს დააფოკუსირების შედეგად პლაზმაში გარდაქმნიდა, რეკომბინაციის შედეგად წარმოიქმნებოდა გამოსხივება ზუსტად აი ეს რასაც ამ ჩვენ პლაზმას მოყვება და პლაზმით პათოლოგიურ კერაზე დარტყმის შედეგად კურნალობას აპატენტებდა პროხოროვი. ხვდებით რა ზელაპარაკი? რატო არ აიჩია მან ლაზერი და რატო არ ლაპარაკობს დიოდულ ლაზერებზე, ხო? იგივე დიოდულ ლაზერების თერაპიულ ზემოქმედებას სკვაზნოი უშვებენ ინფრაციტელს და კუჩის ხუნზე მოქმედებს. ესეც ლუიზა მასაკაშვილის და ჩემი ძალიან კაცრი საკამათო თემა იყო. პლაზმა გავშიჯა და წყალი ქონდა თირკმელში, ვიც პატა არის ერთი კერესელიძე, ვინც აღაპარატებს, ამ და ზუსტად ერთ კვირაში წყალი ამოუშვა თირკმელში, არც ლაზერზე იყო არაფერი. ლაზერის ზემოქმედებით ესეც გვაქვს ეს კლინიკური სურათიც. ხა მე ამას ჰაერში არ ლაპარაკობ და პასუხს ვაგებ ამას ყველაფერზე. წარმოიდგინოთ, თუ თვითონ პროხოროვა პლაზმა დააპატენტა და ლაზერით შექმნა ეს პლაზმა, როდესაც პლაზმა ჩვენ მე როგორ დააპატენტეთ, ესე იგი ვერ დაგიპატენტებთ, იმიტომ რომ პლაზმური გარემოა თქვენიც და მისიც. რითი შექმნი რა მნიშვნელობა აქვს და გამეღიმოდა, არ ვიცი ხა ერთმა აცხონოს ალექსანდრე მიხაილოვიჩი და ფორმულა არის ეგეთი პატენტის პათოლოგიური კერის და პლაზმური გარემოს უშუალო ზემოქმედების გარეშე. ესე იგი პლაზმა თავდება ზუსტად იმ გამოსხივებაზე, ხა ვიდეო კადრებში ნახეთ თქვენ თვითონ და მის შემდეგ მოდის უკვე არგონის ეს ნეიტრალური ასე იგი ცხელი პათოკი, ანუ ნაკადი ელექტრომაგნიტური ველი და ატომარული და ჟანგბადი. ჟანგბადი დიდარია. უბრალოდ რა ხდება? რატო არის ეს ეფექტური? კომპლექსური კურნალობა გამოვიდა. ლაზერი მარტო სინათლეა. მოწვავ, დაჭრი და ბოლოს და ბოლოს გააცხელებ. და ეს თუ ფიზიოთერაპია, თქვენ ასე ვთქვათ, კანსერ მომინდია და ჩემს ინდზე იყოს. მაგრამ წარმოიდგინეთ ხა რა ხდება. როდესაც მთელი ზის გამოსხივების სპექტრი მოდის. იჩერება ультраფიალეტი. მოყვება ცხელი ნაკადი არგონის. ისიც მოქმედებს პათოლოგიურ კერაზე. ხო, ისიც გარკვეულ ნაშვებად დარტყმით აი ზემოქმედებას აკეთებს, ხო? და გარდა ამისა,
არის ძალიან სერიოზული მარინა იხსენებდა რომ წვიმის გარემოა ოთახში სადაც ეს აპარატი დგას და რომ სუნთქავ ჟანგბადის გამდიდრებულია და ოზონოთერაპია ხო გაიგია თვითონ შეყავთ ნემსით ამას არ ჭირდება კანში თვითონ შედის რატომ იცით იქ ქმნის ოზონის გარემოს პლაზმა და იმიტომ როგორც ატმოსფეროში მზეაკეთებს ის გამოსხება ეს ოზონი შთან თქავს არასასარგებლო ორგანიზმის სახიფათო ესე იგი სპექტს თალღის სიგრძეს ქვემოთ რაც არის დანარჩენს ატარებს და ამ დროს ორსამია ოზონი დიშლება ორად და ოთ და ატომარული ჟანგბადი სანამ ცოცხალია სკვაზნო იჭრება და ქიმიური კატალიზატორია ესეც ბაქტერიოციდული ეფექტზე მოქმედებს არამარტო სინათლით დებით იმიტომ არის ესეთი ბაქტერიოციდული ეფექტის სერიოზული 100 წელიწადი ამას ვერ იზამს ვერც წვალი ლაზერი ვერც დიოდური ლაზერი აა ბაჩონოთ მექანიზმები როგორ პლავენ მიკრობებს სხვადასხვა მიკრობს სხვადასხვა შტატის სპექტრი აქვს შეიძლება სკვაზნოი გაიაროს საერთოდ არაფერი აქვს მიხვდით აი ეს არის ჩემი ნაშე ბატონო კი აა გადუღება თერმული ეფექტი ერთხელაც დაუკვირდით რომ აინშტაინმა მიიღო ნობელის პრემია არა ფარდობიტობის თეორიაში არამედ ფოტოეფექტის ახსნაში. ფოტოეფექტი არის თერმული აი ეს მექანიზმი რაც მუშაობს თქვენ შემთხვევაში როცა იყენებთ ლაზერებს. კვანტის თანთქმება ატომის ელექტრონის მიერ და თუ ყოფნის შტატის ენერგია ამოსაგდება თავისუფალ გარემოში ამოვიდეს არა ატომში იყოს ხო ან მოლეკულურ ბმაში ეს არის ფოტოეფექტი. ხან კიდე თერმული დაარქვით ამას აი ეს ფოტოეფექტი უდავს საფუძვლად კომპიუტერებსაც ყველა ტრანზისტორებს, ყველაფერს, რასაც ჩვენ ახლა ჩვენ კამერას და ყველაფერს ვიყენებთ. მაგრამ ახლა ფოტოეფექტი ახსნა აინშტაინმა, თორემ მაქს პლანკმა, ჩვენ მოუსახვალოსნა და უძვირფასეს ადამიანმა, ესე იგი, დაწერა ფორმულა, რომელიც ამას საფუძვლად უდევს. რას დავარქვა თალი, ამას არ აქვს მნიშვნელობა. მაგრამ თერმული ეფექტი აქ არგოსაც, რომელიც ეჯახება, ორი სხვანაირად გადაცემს. დები, ეს ხდება მექანიზმის შტატის სინათლისა და ესე იგი, ცოცხალი ორგანიზმის ურთიერთქმედების პროცესია. არგონი არ არის სინათლე, არის ისიც რაღაცა მატერიალური, ხო, უძრავის მასის დაჯახების ეფექტი აქვს ამას, ხო? და ასევე არის ქიმიური ეფექტი, როცა შედის რეაქციაში ოაოდან, ან თვითონ ჟანგბადი შეისრულდება, სისხლის შეიძლება შევიდეს პირდაპირ. აღარ ჭირდება, ესე იგი, მიკროცირკულაცია აღდგებაო. ფორები იხსნება პირდაპირ. წარმოიდგინეთ 28 წელს 28 წელს რომელიც იხურება დაიხურება ერთ კვირაში. ახლა რაზე აქ ლაბარაკი? როცა ჟღენტი იცავდა ამ დისერტაციას რა, პანაცეაო ეს აპარატიო? თუ რა, რაც გინდათ ის დაარქვით, გინდა პანაცეა დაარქვით, მე არ მინახი არაფერი ონკოლოგიურს უფრთხით, უბრალოდ მაგრამ ესეც გვაქვს ესკადრები რომ ღვიძ პირდაპირ აჭრიან ონკოლოგიურს, უყურე ხო ლალიკო შენ? 91 წელს. და თუ ახლა კარგს ქურლავს კიბოს რატო გაავრცელებს ხო, რატო მოუმატებს ხო? მაგრამ მაინც ვერ იდებოდით მხოლოდ ამას. თუ ვიცილებდით ამ ასე იგი შემოტევასო ვიღაცას რაღაცა პაციენტს გულისხმობ ჩვენ მაშინ ცოტა სხვა დრო იყო ხო არ იყო ესე დახვეწილი როგორც დღევანდელი თქვენი კლინიკა ან ასე შემდეგ ხო ასე რომ ნუ რავი მოითხეს რა თქვენ ძალიან გთხოვთ ისე მამაგაბრიელ სიტყვებს გეთქვით რომ ჯუნიჯერეს ხალხი ძალიან ბევრი ყავს საქართველოში და აჟერ გაზომეთ და ერთხელ გაჭერით სანამ რაღაცა გადაწყვეტილებას მიიღებთ რომელი ვიდეო დავიწყო ჯერ ბატონი ომარი ვნახოთ. ხმარო არ არის ა ძალიან ესეთი. მიკროფონს თუ მიტანკო. აჟინ აუცა. ა? აი ეს ჩართეთ. გომი ჩართულია. ხმა იქ ჩართეთან. აი ეს ერთი. არა არ გამოვა. თუ რა თქმა, უმარი ნახოთ, ახლა მე გადავახვევ. ხაზარ პროცესი რაც ხდება, ახლა უმარიც იქნება მან. აი თვითონ უმარის ხელია. უმარი ძალიან დიდხანს არის ნახევარ საათი. ხდებით ხო? პირს ვერ აღებდა, პირველივე პირს ვერ აღებდა. პირველივე სეანსის მერე კი. აი ორმა უმარის ხმა. ფლეგმონა კანკოშა მინდამოს ყაყბისა. ახლა რა განსხვავებაა აი ლაზერსა და იმას შორის, ხომ? რას მოძებს? კოჰერენტულობა არაფერს არ მოძლებს. და ეს დოზითაც მეტია და რეგულირებაც ხდება. ხდებით რა ხდება?
ეს არის 15 20 წლისანდელი შედეგი. კარგი, თამას გავაჩერებ, თვით რეკლამა არ გამომივიდეს. ეხლა აი თვითონ ომარი აკეთებს ამ გესმით? თუ რაც ვილაპარაკე იმას ხება რა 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 ультраэсперидан процитламдео ოზონიშის არსებობაზე ლაპარაკობს თვითონ სიზახების გაფართოება მიკროციркуლაციის აღდგენა და რეგენერაცია სკალპელიც არის ფოთაშურის პარენხიმაზე მუშაობს ეს აქედან მოვიდა 85-ში უკვე გადავქვენით ისიც არის და ისიც ორივე სამუშაოებს კი როგორ არა სპიჩკას გაგიჭრით აი სპიჩკას ვიღებ და შუაზე ვჭრი აი არ ვიცი რა კიდე არ ჯერა ვთქვი და აი თუ უბრალოდ ხელით თქვენ ახეთ როგორ მუშაობ სამი სამი შვიდი 10 12 სანტიმეტრის დიამეტრი მანძილი და დანარჩენი უკვე დამოკიდებული რო ლაპარაკობენ აი მე რა მეკვირს ის ყოველთვის მეკვირდა საიდან აღებენ ხოლმე ამ აი ნოზოლოგიის ფაქტორად რა ქვია იმას საიდან აღებენ ნოზოლოგიის მეთოდიკას როგორ ადგენენ ხო ძალიან თუ ყველაფერი არის ადამიან ორგანიზმიდან ისე დამოკიდებული და ინდივიდუალური კი არსებობს რაღაც ახლა ნოზოლოგიის ჩარჩოები რაში ჩასმოთ აგერ დემონსტრაციებს აგერ მაგრამ სიგნალში რომ ჩაუღრმავთ ხო ისე სურათ ნახავთ რომ მე ფიზიკოსებიც კი ქონდა რომ სტატიებში ფიზიკის სტატიებში ძალიან ბევრი უაზრობები იწერება რომელიც შემდეგ გამოდის რომ სულ იწრება თეორიები მეცნიერში ის რა ხდება ეს გამავრალეთ ასჯერ მაგრამ უფრო ადვილი ხა მე ფიზიკაში 12 სტატიანობ და მედიცინაში 17 იღება საკონტროლო ჯგუფები რაღაცა და შედეგები იყება თუ ხა სანამ არ აიხსნება მექანიზმი სანამ არ ჩაუგვირდებით რომ ეს რა არის და ფიზიკა არის ყველაფერი ქიმია ბიოლოგია ცოტა ყველა კარგი იყენებს ფიზიკას ეს ჩემი სიტყვები მაქს პლანკის სიტყვები ყველა კანონი ჩვენია თქვენ იყენებთ ამ კანონს აქედან ვიძახი მე დებით რომ იყო ერთ-ერთი პიროვნება რომელიც ამას თუშუალოდ იზიარებდა და ძალი გამაცნობინა დისერტაცია თუ არ შეიძლება მეუბნება რომ ესეთი ხალხი დაიკარგოსო ადამიანებსა და მისი მადლი გამოგცემოდეს უყალას ეხლა ამას YouTube-ზე თქვენ მოისმენთ შეგიძლია თაი ლინკს ყოველას დაგიზავნით ალბათ ლალი და ძალიან საინტერესო საუბრობს დიდხანს საუბრობს ოქტავი დას დასაბარებს ხო ძალიან საინტერესოა რა. სულ იყო 100 წელი 91-ს გამოუშვით და გიო მენამდე და თავიკო ოქროპირიძე ახაც აყენია. სახში მე მიყენია ნებისმიერ ანტები ნეროზულ. ლუბო აი რა ძგინა ფეხზე იქნება სადაც გი. კი როგორ არა დაშებულია ეს შეყვანილია თავრიკო აგზელებს კი თქვენ სტომატოლოგიაში პარადონტოზეში თავრიკო ოქროპოლიზე ხო გაიგიათ ის აგზელებს გუშინაც რო ათვალიერებდი ნახე სტატიები სულ ახალი სტატიებია ახლა ნუ ალბათ არ უნდა თამის გამთარმა რო კონკურენცია არ შეექმნათ ის აპარატი აყენია ლურანჩასკიზე მუშაობს შესანიშნავად გია მენაბდეგაც მე და გია სტატიებშიც ვართ ერთად განს დეგანოსი როარ ანუ არ არის ეს ხოლეულებით არ არის ეს თვითონ მოტანილი ეს არის 15 წლის ამბავს გეყვებით პლაზმური დამსხივებელი არიელი 21 არგონი უნდა უბრალოდ ბალონი პატარა ბალონებიც ხონდა მე როარი დავდიოდი კი არგონი ჭირდება ყველა არენჯი აი თვითონ გააკეთებს ახლა დასხებს როგორ
Katoto? Ho, mamu ka gogi berzat. Kiat, mamu ka disa disa gaicho. Kiwa chichua, zura chichua. Es indena takhvetsi liaro ama saka. Noi raze movedicit. Shenzeli tver shenzeli imitoro agar ari. Fizikurat agar ari. Ara ekha vaketebt magas ai kho geulebt es moudzebne rodindeli akho tsarmogindginet ekha. Me chemi televizia mak საკუთარი ტელევიზია მაგ და გადართული ვარ ამ ტელევიზიაზე და ეს არის ხალ შემთხვევით აი არ ვიცი თამუნამ დამირეკა და აღმოჩნდი თქვენთან და სხვათა შორის ერთ ნიუანს ვიტყვი კიდე რომ ხვალარი მამაგაბრიელის გარდაცვალების დღე ჩემი აი როგორც ომარი იყო ჩემი ვისაც მიუყვარ მთლიანად ხო და ზეგარი კიდე იური ფრანგიშვილის საქართველოს კონფერენცია იქ კითხულობს აგე ლექციას და ძალიან გთხოვთ რეაქციათ ყოველდღევ ამას რატომ მომხავს ყველაფერს ეხლა არგუმენტირებულად ვერ აგიხსნით ფიზიკას და თუნდაც მედიცინაშიც ვერ აი შეხედეთ აკუპუნქტურა ჩინელებთან ერთად ნერვს დაცხივებს ხო ხტა მით არიგი გაცილებით უფრო ისეთ ეფექტს აკეთებს ეხლა იქნება ოპერაციების სახეები კიდე რა ბატონო გიაც ერთი კითხვა მოგაგეს თუ ბატონოს გარეშე რა ანუ ხეთ ისე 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 კალბატონ ლუიზა მარსაკიშვილი. თუ შეიძლება ეს პრეზენტაცია გჩერდა და დავაწყო მე. კალბატონ. აი ონკოლოგიური პაციენტი და. ის როგორების მიერ ფიზიოთერაპიული საშუალება. ხო, მაგრამ კალბატონო, მაგრამ აი ამ ამით ვერ გააკეთებ რა იმ დონეზე. ეხა ეს უკვე როგორ აღიხსნა თქვენ სახელი უკაცრავად. კეთი, მაბატონო. ეფექტი ფიზიოთერაპიული არის იგივე. ხო? სასად. რაში?